ბატონი მელაძე. მოვარდობთ, მოგესალმებით ბატონო ირაკლი. თქვენ ბრძანდებით ოლიმპიური ფესტივალის საორგანიზაციო კომისიის, სამთავრობო კომისიის თავმჯდომარე, იმ ფესტივალის, რომელიც ჩატარებას თბილისში გადაწყდა 2010 წელს, გიგი უგულავას თბილისის მერობის დროს, რომელიც, როგორც მოიხსენებათ, ამ ეტაპზე იყოფება ჩვენისთვის სრულიად უკანონოდ. ციხეში გასულია 9 თვიანი ვადა და უკვე ერთი თვია შეიძლება ითქვას, რომ ქალაქის ყოფილი მერი გიგი უგულავა არის უკანონო პატიმრობაში, ნუ სარჩელი შეტანილია საკონსტიტუციო სასამართლოში და დაველოდებით საკუთო სასამართლოს გადაწყვეტილებას. სწორედ ამ დროს გაფორმდა ხელშეკრულება თქვენ ხშირად ახსენეთ აქ ჩინელები, ჩინურ კომპანიასთან, რომელმაც საკმაოდ დიდი ინვესტიცია განახორციელა და ეს ყველაფერი გაფორმებული იყო იმ დროს. თქვენი ხელისუფლების დროს ტარდება რამდენიმე ობიექტივ შეემლობა მიმდინარეობს. მე ესეთი კითხვა მიქნება თქვენთან, რომ ის ობიექტები, რომლებიც შეემლობათ მიმდინარეობს საბურთაოზე მაღლივ კორპუსთან, ორი საკმაოდ დიდი ობიექტია. რამდენად მოესწრება ეს ობიექტები ოლიმპიადის დაწყებამდე? ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი თანხები არის გამოყოფილი, რამდენიმე ათეულობით მილიონლარზეა საუბარი, და ასევე ხარ თუ არა თქვენ საქმის კურსში, რომ უმეტესი ხელშეკრულებები გაფორმებული არის ერთმანეთთან მოლაპარაკებით, ანუ არ ჩატარებულა ტენდერები, და სწორედ ამასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია, ანუ ოლიმპიადის ჩატარებისთვის მზად იქნება თუ არა ყველა ობიექტი და შესაბამისად რამდენად გამჭვირვალე იქნება ეს პროცედურა. დიდი მადლობა. ბატონო.